ნიანკი თავის შექმნის დღიდან მოყოლებული, თავიდან ბოლომდე კომუნისტურ პარტიას ექვემდებარებოდა, ერთგვარი ოფიციოზი იყო კომუნისტური პარტიის აზრის გამომხატველი ნებისმიერ შემთხვევაში. ანუ სპეციფიკა იმაშია ჟურნალისტ, რომ ჟურნალში იყო კრიტიკული წერილები, რა თქმა უნდა, ანუ მიზანი იყო ყოფილიყო კრიტიკა, აღონ თუნდა ყოფილიყო ნებადართული კრიტიკა, ანუ აკრიტიკებდა მოვლენებს, რომელიც აწყობდა პარტიას მხოლოდ იმ მოვლენებს. Ну, შეიძლება ესე განსაზღვროთ, კრიტიკა მიმდინარეობდა შედარებით ქვედა საფეხურის, ქვედა რგოლების, ზემოთ მაგალითად ზედა საფეხურებზე, მაგალითად ზედა საფეხურებზე კრიტიკა არ ხდებოდა. ანუ შეუძლებელი იყო მაგალითად კითხვის ნიშანი დასმოდა თვითონ პარტიის პოლიტიკას, ზოგად პოლიტიკას. 9 აპრილთან დაკავშირებით 1989 წლის ნიანგის მაისის ნომერში დაბეჭდილია კარიკატურა, დახატულია რუსი ჯარისკაცი, რომელსაც ხელში უჭირავს ნიჩაბი. Ну, ეგეთი რაღაცა თვითონ ნიანგის სპეციფიკისთვის წარმოუდგენელი იყო, რომ ანუ ეს ნიშნავდა, რომ უკვე პარტიული ცენზურა პრაქტიკულად დამთავრებულია და მეორე უკვე რამდენიმე თვის განმავლობაში ერთმანეთის მიყოლებით სხვადასხვა ნომერში იწერებოდა, ჟურნალი თავის პოზიციას ღია თაფიქსირებდა იმის საბჭოთა ხელისუფლების პოლიტიკის შესახებ. 9 აპრილი იყო ერთ-ერთი მოწინავე თემა. დაიწყეს მაგალითად ზოგადად პარტიული კურსის კრიტიკა. სადღაც ჯერ კიდევ 99 წელს უკვე ჩანს, რომ ეკონომიკურ საბჭოთა კავშირში არსებულ ეკონომიკურ კრიზისს ასცინიან. მაგალითად ტალონები გამოჩნდა და ამ ტალონებზე იყო ხუმრობები. მერე მოგვიანებით ჩდებოდა გამოჩნდა მაგალითად სტალინის, ბერიას და სხვათა კარიკატურები, სხვა და კარიკატურები და ანეკდოტები. ეგეთი რაღაცა საბჭოთა კავშირში საერთოდ ანეკდოტები ყოველთვის არსებობდა. вот периодების მიხედვით იყო რაღაცნაირად სმირნოვა ეგეთი მკვლევარი, რომელიც ამბობს, რომ ანუ ძირითადად თუ ცდილობდნენ რაღაცა ძალიან ჩაკეტილ წრეში მოეყოლათ, ესეთი რაღაცა, რომ პარტიაზე და სტალინზე, ლენინზე ანეკდოტები პირდაპირ გაზეთში იწერებოდა, ესეთი რაღაცები თავისთავად ცხადია, რომ არ ხდებოდა. ამ ხრივ ანუ გარდამტეხი პერიოდი იყო, პირველად მოხდა ეგეთი რაღაცა.